პავლე მოციქულისა წიგნი გალატელთა მიმართ, თავი მესამე. ოი უცნობელნო გალატელნო, ვინ გაშურებდა თქვენ ჭეშმარიტების არა მორჩილებად, რომელთა თვალთა წინაშე პირველ გამოიწერა თქვენ შორის იესო ქრისტე ჯვარცმული. ესე ხოლო მნებავს თქვენგან უწყებად საქმეთაგან შულისათა სული იგი მიიღეთ, ანუ სმენითა მით საწმნოებისათა? ესეც უცნობელ ხართ, იწყეთ სულიერად და აწ ხორცილად აღასრულებთ? ესოდენი გევნოთ ცუდად და თუმცა ცუდად, აწ უკვე რომელმან იგი მოგცა თქვენ სული და იქმს ძალთა თქვენ შორის, საქმეთაგან მე ეს ჯულისათა, ანუ სმენითა მით საწმნოებისაითა? ვითარცა აბრაჰამს წმენა ღმერთი და შეერაცხა მას სიმართლედ. უწყით მია რამე თუ სარწმნოებისაგანი იგი არიან შვილნი აბრაამისნი? რამე თუ წინასწარ იცოდა წიგნმან, ვითარმე სარწმნოებითა განამართლებს წარმართა ღმერთი. წინასწარ ახარა აბრაამს, ვითარმედ შენდა მიიკურთხეოდიან ყოველნი წარმართნი. აწ უკვე სარწმნოებისაგანნი იგი იკურთხევიან მორწმუნისა მის აბრაჰამისთანა. რამე თუ რაოდენი იგი საქმეთაგან ჯულისათა არიან, წევასა ქვეში არიან. რამე თუ წერილ არს, წეულ იყავნ ყოველი, რომელი არა დაადგრეს ყოველსა წერილსა წიგნისა ამის ჯულისასა ყოფად მისა. და რამე თუ ჯულითა არავინ განმართლდების ღმრთისა წინაშე, ცხად არს, რამე თუ მართალი სარწმნოებითა ცხონდეს. ხოლო ჯული არა არს სარწმნოებისაგან, არამედ ყოს თუ ვინმე იგი კაცმან, ცხონდეს მაშინა. ქრისტემან ჩვენ მოგვიყიდნენ წევისა მისგან ჯულისა და იქმნა ჩვენთვის წევასა ქვეშე. რამე თუ წერილ არს, წეულ იყავნ ყოველი, რომელი დამოეკიდოს ძელსა. რაითა წარმართთა მიმართ კურთხევა იგი აბრაამისი იყოს ქრისტე იესოს მიერ, რაითა აღთქუმა იგი სულისაი მოვიღოთ სარწმნოებითა. ძმანო, კაცობრივ ვიტყვი ვითარმედ, კაცისა დამტკიცებული წიგნი არავინ შეურაცხყოფის, გინა სხვაი ბრძანებაი ბრძანის მის ზედა. ხოლო აბრაამის მიმართ ითქმუნეს აღთქმანი ესე და ნათესავსა მისა, არა იტყვის და ნათესავთა, ვითარცა მრავალთასა, არამედ ვითარცა ერთისასა და ნათესავისა შენისა, რომელ არს ქრისტე. ხოლო ამას ვიტყვი წიგნად აღთქმისა დამტკიცებულა და ღმრთისა მიერ ქრისტეს მიმართ, რომელ შემდგომად 430 წლისა იყოს ჯული. არა დაუმტკიცებელ ჰყოფს, რაითამცა განაქარვა აღთქმა იგი. რამე თუ უკვე თუ ჯულისაგან არს მკვიდრობა იგი, არ ღარა აღთქმისაგან არს. ხოლო აბრაამს აღთქმისა მიერ მოჰმადლა ღმერთმან. აწ უკვე რაი ჯული გარდასვლისათვის მე მომეცა, ვიდრემდის მოვიდეს ნათესავი იგი, რომელ აღთქმულ არს ბრძანებული ანგელოზთაგან ხელითა შუამდგომელისაითა. ხოლო შუამდგომელი ერთისაი არა არს, ხოლო ღმერთი ერთ არს. აწ უკვე ჯული მტერ მე არსა აღთქმათა მათ ღმრთისათა ნუ იყოფინ. რამეთო უკვე თუმცა მოცემული იყოს ჯული შემძლებელი ცხოვრებად, ნამდვილვე სამეს ჯულისაგანცა იყო სიმართლე. არამედ შეაყენა წიგნმან ყოველივე ცოდვასა ქვეშე, რაითა აღთქუმა იგი სარწმნოებისაგან იესო ქრისტესისა მოეცეს მორწმუნეთა. ხოლო პირველ მოწენადმდე სარწმნოებისა ჯულსა ქვეშე მოცულ იყვენით და შეყანებულ მერმისა მისთვის სარწმნოებისა გამოჩინებადმდე. ვინაიდცა ჯული იგი მზარდულ გვექმნა ჩვენ ქრისტეს მიმართ, რაითა სარწმნოებითა განვმართლდეთ. ხოლო მორა იწია სარწმნოებაი, არ ღარა მზარდულთა ქვეშე ვართ. რამე თუ ყოველნი შვილნი ღმრთისანი ხართ სარწმნოებითა ქრისტე იესოისითა. რამე თუ რაოდენთა ქრისტეს მიმართ ნათელ იღეთ, ქრისტე შეიმოსეთ. არა არს ურიაება, არცა წარმართება, არა არს მონება, არცა აზნაურება, არა არს რჩევა მამაკაცისა, არცა დედაკაცისა. რამე თუ თქვენ ყოველნი ერთ ხართ ქრისტე იესოს მიერ. ხოლო უკვე თუ თქვენ ქრისტესნი ხართ, აბრაამისნი ვიდრემე შვილნი ხართ და აღთქმისა მისგან მკვიდრნი.